ვიეპოვს ღვთისმშობელმა გადაგვა ფარა თავის კალსა და გამოიმარჯვა საქართველო. აი არის რაგითხავს ის ახსებული რომ სიხარული სახში ვერ გაჩერდი გამოვედით ქუჩაში დაგითხრა ვერ მოლოდინი იმერი თავად სასა ძალიან კარგი მოლოდინი მაქვს გამოძმაო გაუმარჯოს ბიზინა იმანიშვილს და ქართულოცნებას ქართულოცნებას მაო მე ველოდები ხვალინდელ დღეს კაის რა განწყობა გაქვს რა ემოცია გაქვს ძალიან დიდი და კეთილი ოლოდინები როგორია რა განწყობა გაქვს ძალიან ეხლა დავიბადე ეხლა მეორე დავიბადე მეორე რა ძალიან კარგი განწყობა გაქვს რა მოლოდინი გაქვს როგორ ვიქნებით ყველაფერიდება კარგად იყოს მშვიდობა ზვიადის დაწყებული საქმე დაამთავრა ვიცინა მალადეც მაგას ზვიადის დაწყებული საქმე ახალგე გავერთიანდები და ყველა კარგად ამა ორი სიტყვა რომ ითხრა მეტყვა დაგლოცოს მომილოცავს დამანდელი დღე საქართველოს ძალი გუდიდესი დღე ანტიქრისტე გავარდა საქართველო და მეტყვა დაგლოცოს და გაგაზლიეროთ მშვიდობა ღირსება გახარება აწი უნდა ვიცოდეთ რომ უნდა გიყვარდეს ერთმანეთი არ უნდა წირავდეთ რაღაცა კაბინეტების გულისთვის არ გვინდა ყველა უნდა ვიცოდეთ ერთად უნდა ვიყოთ სიყვარული დემანდელ დღეს მოგიროთ გაუმარჯოს გახარებულიყავი და მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა საქართველოს დავლოცავ საქართველოს მამისა და დაწესა და ხალხისა გახარებულიყავი